გამარჯობა ოლიმპოს ეთერში ალტერნატიული ხედვით, რომელიც საათსა და 30 წუთზე მე მისი წამყვანი თათია გაბრიჯიძე ვარ. დღეს საქართველოში ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე აღინიშნება, რომელიც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დადგინდა. დღევანდელ დღეს ყველა მოქმედ ტაძარში 12 საათზე აღევლინა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პარაკლისის, შემდეგ კი ქაშვეთის ტაძრიდან მსროლობით მრევლმა სამების საკათედრო ტაძარში გადაინაცვლა. Ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ამ დღის მნიშვნელობაზე კომენტარები გააკეთეს როგორც სასულიერო პირებმა, ისე შეკრებილმა მოქალაქეებმა. 2014 წლიდან პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დაწესდა ოჯახის სიმტკიცის, სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე. Და დღეს უკვე აი მიაცეთ ტრადიციულად ჩვენ ვასრულებთ პარაკლის. ოჯახი, ეს არის ცხოვრების წესი, რომელიც ღვთისაგან არის დადგენილი და კურთხეული. Და ჩვენთვის ეს არის ფუნდამენტური ღირებულება, რომელსაც დაცვა შეიძლება. უდიდესი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ დღეს. Patriarhma brznulat ganatesam es dges imistvis rom am liberalizmis mozalebashi da ambuzdeobis mozalebashi gadavarchino chveni kartveloba zneoba ratavari da titqobadoba gansakutrebit da gamorcheulat es chirdeba chven momaval taoba თილიდან ოჯახის სიწმინდის დღეს ქაშუთის ტაძარში მრევლთან ერთად პარტია კონსერვატიული მოძრაობის ლიდერებიც იმყოფებოდნენ. მათი მღირებულებათა ომზე ისაუბრეს, რომელიც ახლა მსოფლიოშია, ხაზი გაუსვეს კიდევ ერთხელ ოჯახის მნიშვნელობასაც. სამყაროში მიმდინარეობს ღირებულებათა ომი. ქრისტიანობის და ზოგადად ყოველი ტრადიციული კულტურის მოწინააღმდეგენი ლიბერალები ცდილობენ გადაწერას ჩვენი ღირებულებების, ჩვენი ცნობიერების. ისინი აცხადებენ, რომ დღეს თურმე არის რაღაც ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, რაც არის სინამდვილეში ფარსი. ყველას უნდა ესმოდეს, რატომ არსებობს საერთოდ ეს დღე. საკმაოდ ტრაგიკული მიზეზია. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს ქვეყანაში არის LGBT პროპაგანდა და რაღაც გარყვნილების პროპაგანდა, პარადების ჩატარების მცდელობა და ამის საწინააღმდეგოდ სამწუხაროდ ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. წესით უნდა იყოს კანონი მიღებული, რომელიც ამ ყველაფერს კრძალავს. იქიდან გამომდინარე, რომ ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს, ეკლესიამ რაც შეეძლო გააკეთა და ასეთი დღე დააწესა, რომ ყველამ იცოდეს რა ფასეულობებია ამ ქვეყანაში. რეალურად 2013 წლის 17 მაისიდან ეს დღე არის დემონსტრაცია იმისა, რომ დაიწყო იდეოლოგიური გარდატეხა საქართველოს, შემობრუნება ეროვნული კონსერვატიული იდეოლოგიისკენ, გარდატეხვა ლიბერალური იდეოლოგიის წინააღმდეგ. ხალხმა ამ დღეს მოახდინა იმის დემონსტრაცია, რომ მზად არის ძალიან უთანასწორო პირობებშიც კი, როცა სრული დომინირება დასავლური სისტემის, დასავლური მედია და პოლიტიკური ორგანიზაციების, ამ პირობებში მზადაა თუნდაც ფიზიკურად დაიცვას თავისი ეროვნული ფასეულობები, ფიზიკურად დაუპირისპირდეს უთანასწორო ბრძოლაში ლიბერალური იდეოლოგიის დომინირებას. როდესაც მართველმა პარტიამ ცოტა ხნისი გააკეთა განცხადება, რომ აი დავშვათ LGBT თემების წინააღმდეგ კანონი კი არ არის საჭირო, პოზიტიური პროპაგანდა არის საჭირო. თავრობა პოზიტიურ პროპაგანდას არ ატარებს, მაგრამ აი მაგ სიტყვას და თანამედროვე ტერმინოლოგიით პოზიტიურ პროპაგანდას ეკლესია აკეთებს. იმიტომ რომ ეკლესიის საქმე არის სიტყვა და თავრობის საქმე არის კანონი. უმნიშვნელოვანესი გზავნილების მატარებელი იყო პატრიარქის თანამოსაყდრის მეუფე შიოს ქადაგება, სადაც ძირითადი აქცენტი სწორედ იმ კანონმდებლობასა და საერთაშორისო ხელშეკრულებებზე გაკეთდა, რომლებიც ახალისებს ქორწინების გარეშე თანაცხოვრებას, ახალისებს სქესობრივი გარყვნილების ყოველგვარ ფორმას, აბორტებს, გენდერულ იდეოლოგიას, მშობლების ავტორიტეტის დაკარგვას და ასე შემდეგ. როგორც თანამოსაყდრი აღნიშნავს, ამ ყველაფერმა ნაწილობრივ ჩვენშიც პოვა ასახვა. რიგ ქვეყნებში არის მცდელობა ტრადიციული ღირებულებების დანგრევის და ჩამოშლის. როდესაც თავს ესხმიან ქალის და მამაკაცის ქორწინებას, როგორც ქორწინების ერთადერთ ნორმალურ და ღვთიურ დადგენილ ფორმას, თავს ესხმიან ადამიანის სიცოცხლეს ჩასახვის მომენტიდან, ვიდრე ბუნებრივ გარდაცვალებამდე, იცდება ისეთი ნორმები,
რომლებიც ახალისებს ქორწინების გარეშე თანაცხოვრებას, ახალისებს სქესობრივი გარყვნილების ყოველგვარ ფორმას, აბორტებს, გენდერულ იდეოლოგიას, კიდევ დაემატა ისეთი საშიდელი რამ, რაც არის ბავშვებისათვის სქესის შეცვლა. Scăsiți șețului, da, nergoa, da, amici, cahalise. Da, vin să am pe la pers, etanhmeba, da, acanoneps, ibadeba, kitho, risa puzuelze artmeven, patara baus, amuplebas. Da, risa puzuelze, ituleba, dedis muțelși, eseti baușis, mocodineba, anonier, sacme. Როგორია რეალური სურათი? საპატრიარქოს მხრიდან ყოველწლიური თხოვნისა და მითითების მიუხედავად, რომ საჭიროა საკანონმდებლო დონეზე ცვლილებები, რაც სულ მინიმუმ აკრძალავს იმ პროპაგანდის ნიაღვარს, რომელიც მოედინება. Მართველი ძალისაგან ვიღებთ პასუხს, რომ თურმე კანონი კი არა, პოზიტიური პროპაგანდა უნდა დაუპირისპიროს ხელისუფლებამ, არა მხოლოდ ამ გახრწნილებას. ფაქტია, ლიბერალურმა სიგიჟემ და ამას აყოლილმა მმართველობამ მიგუყვანა იქამდე, რომ უკვე ღიად მოგვიწოდებენ არნახული დაცვის ხარისხი ჰქონდეთ გაუკუღმართებული მიდგომების მქონე ადამიანებს. Ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ეს LGBT ჯგუფი უნდა იქცეს პრივილეგირებულ ნაწილად, ამას მოწმობს ამერიკის საელჩოსო და სახალხო დამცველის აპარატის განცხადებებიც. Საზოგადოების რომელიმე წევრის გარიყვა აძლიერებს სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ უთანასწორობასა და უსამართლობას, რაც აფერხებს საქართველოს დემოკრატიის შემდგომ განვითარებას. მოვუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, პოლიტიკურ, სამოქალაქო და რელიგიურ ლიდერებს, საყოველთაოდ დაიცვან ადამიანის უფლებები, ხმა აიმაღლონ სიძულვილის, დისკრიმინაციისა და ძალადობის წინააღმდეგ, იმუშაონ LGBTQ+ თემებთან და უზრუნველყონ მათთვის ადამიანის უფლებებით სრულად სარგებლობა. 2004 წლიდან მოყოლებული 17 მაისს მსოფლიოს 130-ზე მეტ ქვეყანაში ჰომოფობიასთან, ტრანსფობიასთან და ბიფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე აღინიშნება. Მიუხედავად არსებული საკანონმდებლო გარანტიებისა და ადამიანის უფლებების დაცვის მექანიზმებისა, საქართველოში კვლავ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს LGBT ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა, განსაკუთრებით ჯანდაცვაზე, განათლებაზე, დასაქმებაზე ხელმისაწვდომობა, საჯარო სივრცეში შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფა. Საგულისხმოა ისიც, რომ ბოლო პერიოდში საჯარო პირების მიერ გაკეთებული შეურაცხმყოფელი და სიძულვილის ენის შემცველი გამონათქვამები ხელს უშლის ქვეყანაში თანასწორუფლებიანი გარემოს შექმნას და ახალისებს დისკრიმინაციას. Სწორედ LGBT პირთა გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, საქართველოს წინააღმდეგ განხილულ საქმეებში, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ხაზს უსვამს ხელისუფლების ორგანოების ვალდებულებას, გამოიყენონ ყველა შესაძლო საშუალება, მაგალითად საჯარო განცხადებების მეშვეობით ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე, მოახდინონ ტოლერანტული, შემრიგებლური პოზიციის ადვოკატირება. Სიტუაციას ამძიმებს ისიც, რომ ადამიანის უფლებების დაცვის მიზნით შემუშავებულ სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტებში LGBT ჯგუფი საერთოდ არ არის ნახსენები. შესაბამისად, სახალხო დამცველი აღნიშნავს, რომ აუცილებელია LGBT ადამიანების უფლებათა დარღვევის ფაქტებზე ყველა პასუხისმგებელმა უწყებამ ეფექტიანი პრევენციული რეაგირება უზრუნველყოს. Აქ რამდენიმე ხაზი უნდა გამოვკვეთოთ და სწორედ ამ თემებზე ვისაუბროთ შემდეგ უკვე სტუმართან ერთად. ეს უპირველესად სასაცილოა, როცა დემოკრატიის შენების, ისე როგორც სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის აუცილებელ ფაქტორად პერვერტები და გაუკუღმართებული ორიენტაციის მქონეები სახელდებიან. აღნიშნვის გარეშე ვერც ომბუდსმენის აპარატის განცხადებას დავტოვით, ფაქტია სულ ერთია, ვინ იქნება სახალხო დამცველი იმ ფონზე, როცა არც ერთი განცხადება არ გაკეთებულა, სიმბოლურადაც კი რომ ოჯახის ინსტიტუტი უმნიშვნელოვანესია სახელმწიფოსათვის, სრული მარასმია ვისმენდეთ, როგორ ზრუნავს სახალხო დამცველი იმ ჯგუფზე, ვის მიმართაც სინამდვილეში ყველაზე სწრაფად რეაგირებენ, როგორც ძალოვანი უწყების წარმომადგენლები, ისე ეგრეთ წოდებული პარტნიორები. Პირველ ბლოკში სწორედ ამ თემებზე ვისაუბროთ პარტია კონსერვატიული მოძრაობის ლიდერთან, ირაკლი მორგოშიასთან ერთად. Მოგესალმებით, ირაკლი, და მადლობა სტუმრებს. Მოგესალმებით, მიესალმა მაყურებელს.
თავდაპირველად მოდი საუბარი დავიწყოთ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე, რომელიც რამდენიმე წლის წინ პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დაწესდა ოჯახისა და ოჯახის სიწმინდის და მშობლების პატივისცემის დღედ და რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ამ თემაზე საუბარი და რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახის ინსტიტუტზე მუდმივად ზრუნვა, ისე როგორც თქვათ, სახელისუფლებო გუნდისაგან ან თუნდაც კონკრეტული პირებისაგან ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი აქცენტების დასმა. პირველ რიგში მიულოცავს სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს და უპირველეს ყოვლისა მართლმადიდებელ ხალხს ამ ქვეყანაში მაცხოვრებელს. ეს არის მნიშვნელოვანი დღე სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე. შენს გადაცემის ესე ვთქვათ, ჭრილში იყო ბევრი ისეთი რამ გაჟღერებული, რომელიც ქრონოლოგიურად აღწერს, თუ რატო მოუწია პატრიარქს დღევანდელი დღის დაწესება და რამხელა შინაარსის გადაწყვეტილება მიიღო, ხო? ჩვენ გვახსოვს ზუსტად ეს 2013-ში და შემდგომ წლებში, როგორ ცდილობდნენ ამ 17 მაისის ჩვენი გარე ძალები და მათთან არსებული NGO-ები დაემკვიდრებინათ ეს დღე, როგორც ასე ვთქვათ, gay pride და ტრანსფობია და ჰომოფობია სამწუხაროდ და შეფუთული რაღაც დღესასწაული, ხო? აქედან გამომდინარე პატრიარქს მოუწია, გამომდინარე იქიდან, რომ თავრობამ ეს კანონით არ უზრუნველყო ამის რეგულაცია, საპატრიარქომ და ასე ვთქვათ პატრიარქმა დააწესა ეს ბრწყინვალე დღე, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ ქრისტიანები ყოველთვის აღვნიშნავთ და მან უნდა მივიდნენ ოჯახის წევრებით ყოველ წლიურად. მაგრამ ესე ხო არ შეიძლება, რომ ხა კიდე ამ პერვერტებს უხეშად რო თქვა და ამ უზნეობის დაკანონება ვისაც უნდათ, აი ხა კიდე რაღაც ახალი თარიღი თქვან და იმ დღეზე დაიწყონ, ესე ვთქვათ, მისაკუთრება და მაგდურსაო კიდე უნდა გამოვიდეს პატრიარქი ან ეკლესია ან ხალხი და რაღაცა კიდე რაღაც დღე უნდა დავარქვა. ან ჩვენ ხო ხვდებით, ეს რატო მოუწია პატრიარქს ამის გაკეთება და რატო აღნიშნავ ჩვენ ამ დღეს. ამიტომ ყოველი სიტყვა იქნება, ყოველი 17 მაისის აი შემდგომ მეუფეშიო იქნება თუ სხვა მეუფეები და მღვდლები ყოველთვის ერთი და იგივეს აცხადებენ, რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს კანონით, უნდა დარეგულირდეს. მაგალითად მოყავთ, როგორც ერში, ისე ბერში, თუ საიტკენ მიგვექანებია რა უზნეობის დაკანონება უნდათ, რომ ეს პირველი ეტაპია და შემდგომ კიდე რა მოთხოვნები ექნებათ და დღესაც მეუფეშიოს ვინც უსმენდა და თქვენთანაც იყო, სწორედ აი ამ უმსგავსობაზე იყო ლაპარაკი და ყოველთვის ისე არის. მე დღეს მაგალითად იქ არც ერთი მთავრობის წევრი არ მინახია, ხო? ამდენ წელი ავყი დავდივარ და ამ ბრწყინვალე დღეს არავინ არ მინახია მან მისული და გამოდის მრევლი, გამოდის ეკლესია, მაგრამ ну, როგორც ჩანს, სხვებს სხვა საქმეები აქვს ამბობს, ხო? ამიტომ ეს თუ ჩვენ ვაღიარებთ და ვამბობთ, რომ თან თავრობაც ყველა კვლევაში ამტკიცებს, როგორც თავრობის ასე გარე დაკვეთით ხედავთ, რომ უმრავლესობა ამ ქვეყანაში არის მართლმადიდებელი, ყველაზე რეიტინგული ამ ქვეყანაში არის პატრიარქი და ჩვენ ხალხი ვითხოვთ სამართლიანობას, ხო? ზუსტად ეს დემოკრატია, როგორც ეს აქვთ ყოველ სიტყვაზე, ესე ვთქვათ, აი ამ სიტყვას გაიძახიან, დემოკრატიის საწყისი ზუსტად ეს არის, რომ უმრავლესობის აზრი უნდა გატარდეს. უმრავლესობა ითხოვს, რომ ეს კანონით იყოს აღკვეთილი და დარეგულირებული. არავის არ უხარია ყოველწლიურად იმაზე ფიქრი, რომელ დღეს დაანონსებენ ეს უმსგავსობის პროპაგანდისტები და როდის უნდა გამოვიდეთ და როგორ უნდა დავიცვათ, ესე ვთქვათ, აი ამ უმსგავსობის მარში, ხო? ამიტომ აქ ჩვენ ყველა ძალიან კარგად ხვდებით, რომ აი განცხადებებშიც, ხო, ხა ჩვენი პარტნიორი ქვეყნები გაერთიანდნენ, ეს დიპლომატიური კორპუსი და წინათ გუშინ თუ გუშინ წინ განცხადებაც გამოაქვეყნეს მათთან
ეს LGBTQ პლუსის გვერდში დგომის და ასე ვთქვათ მოუწოდებენ საქართველოს მთავრობას და უკვე ისე განაგლდნენ უხეშად ვთქვათ რელიგიის ან წარმომადგენლებს ეს პატრიარქი იქნება თუ სხვებს მათაც მოუწოდებენ რომ მათი უფლებები დავიცოთ ხო ანუ პირდაპირ ჰომი მიდის იდეოლოგიის შორის სადაც უნდათ რომ ეს ჩვენი ტრადიციული ქრისტიანული იდეოლოგია რაზეც ამდენ საუკუნოვანი ისტორია გაგვაჩნია ეს ყველაფერი რომ დაანგრიო ნელ-ნელა პროპაგანდით და ესე თქვა შემოპარული შენიღმული იმით რა ქვია პროპაგანდით და მე უბრალოდ გამკვირვებია ის რომ ერთი მხრივ სახელმწიფო იქნება თუ მათთან არსებული მოქალაქეებიც ამბობენ რომ კონსერვატიულად უნდა ვიფიქროთ კონსერვატიულად რაღაც განცხადებებსაც ამბობენ ამ ბოლო დროს მაგრამ მოთხოვნა რაც არის ერისგან და ბერისგან არ არის გათვალისწინებული ხო არანაირი ეს ჩვენი კანონ პროექტი რომელიც შევიტანეთ უკვე რამდენი ხანია ყოველ აგვე მესამეჯერ ესე ვთქვათ გადაავადეს და არანაირი განხილვა არ იწყება საკომიტეტო პარლამენტში თვითონაც ხალხი ვინც გამოვიდა 30 აპრილს მათი ერთ-ერთი მოთხოვნაც ეს იყო ხო რომ ეს პროპაგანდა აკრძალულიყო და ნუ როგორც ჩანს არც არავის არ ითვალისწინებენ და ეს ჩვენი ხალხის პირველ რიგში რა თქმა უნდა საპატრიარქოსა პატრიარქის და მერე მისი ირგვლივ მყოფი ადამიანების დამსახურება დღესო საქართველოში ეს უმსგავსობა არ ტარდება მაგრამ სადამდე უნდა იყოს ჩვენ რა თქმა უნდა ამით არ დავიღლებით ყოველთვის ესე იქნება და ყოველ წელს რაც უფრო მეტნი ვიქნებით უფრო რა თქმა უნდა შანსი არ ექნებათ აი ამ ხალხს რომ რაღაცა მარშში და ეს აღლუმები გამართონ და ვხედავთ რომ ეხა რაღაცა ერთ ახალი ну сасацило ახსად ბრუსელში წავიდნენ მოიწვიეს და ჩვენი ესე ვთქვათ ქართველი გეები იქ იქნება თავიანთი კუთხე ექნება ხო ეს რა თქმა უნდა ეს იმას ნიშნავს აქედან ესენი ესე პანჩურით გავაგდეთ ეს ხალხი მაგრამ ну ქართველი გეები ჩადიან ბრუსელში და იქ მათ მიესალმებიან რა ვიცი მოცეკვავე ოფოფებია რაღაც ეგეთი იქნება ხო ანუ ეს უნდა მოხდეს ეხა იუმორი რომ გადავდოთ ეს უნდა მოხდეს კანონით უნდა აღიკვეთოს და ყველანაირი პროპაგანდა ხო ანუ ჰეტეროსექსუალიც იქნება ბისექსუალიც ვინც არ უნდა იყოს თავის სივრცეში რაც უნდა ის უქნია მაგრამ არანაირი გარეთ გამოტანა და გასაჯაროება და მithumetes კიდე უკვე ჩვენ არაერთხელ ხომდა თქვენ გადაცემებში ეს სამაუწყებლო არხი როგორ პროპაგანდას უწევს ხო როგორ პროპაგანდას უწევს ჩვენი დაფინანსებული ტელევიზია ესე რომ ვთქვათ რა სერიალებიდან დაწყებული ყველანაირ გადაცემას უთმოს აი ამ LGBTQ თემს ხო იმიტომ რომ ესე ზუსტად ერთ-ერთი ბრძოლის მეთოდია როდესაც ქუჩაში უკვე ვერაფერს ვერ შვებიან ეს რაც აქვთ ამათ თავიანთი ლობისტები იქნებიან თუ გარე დაფინანსებული ეს ხალხი ცდილობს და მათ შორის დიპლომატიური კორპუსი თუ აი ესე ტელევიზიებში იქნება თუ სხვა კერძო ტელევიზიაში გასაგებია იმიტომ რომ მაგათ თავიანთი მენეჯმენტი აქვთ იქ მანამ სანამ კანონი არ დაარეგულირებს მაგრამ პროპაგანდის ხარისხი რომ შევადაროთ ერთმანეთს და ამ შემთხვევაში მოდი მავნებლობის ხარისხიც რომ შევადაროთ ერთმანეთს ნუ ერთის მხრივ გასაგებია და ძალიან დადებითად შეიძლება შეფასდეს ის ფაქტი რომ ვეღარ ახერხებენ რამდენიმე წელია უკვე მინიმუმ 2 წელია ვეღარ ახერხებენ რომ ასე დემონსტრაციულად გამოვიდნენ და მარშების ანონსი თუნდაც გააკეთონ და ნუ ან საერთო თუ არ სამბობენ ან მიდიან სხვა ქვეყნებში და იქაურებს უერთდებიან ხო თუმცა მეორე სფრო ჩვენ ხედავთ როგორ მოედინება ეს პროპაგანდა როგორც აღნიშნე მედია საშუალებების მხრიდან უშუალოდ ციგნებში არის უკვე ეს საბავშვო ციგნებში არის ეს ყველაფერი შეტანილი და წინა წელსაც როდესაც ჩაინიშნა ეს თითქოს და დახურული ღონისძიება მთაწმინდის მიმდებარე ტერიტორიაზე მაშინაც იყო საუბრები რომ ხო რაღაც დახურულ სივრცეში არიან და რატომ უნდა შეუშალოს ვინმე მხელიან რა უფლება ირღვევა საზოგადოების დიდი ნაწილის აი რამდენად მნიშვნელოვანია საუბარი იმაზე რომ ასეთი შეკრებები ვთქვათ ასეთი დახურული შეკრებები და ის კადრები და სურათები შემდეგ რომელიც ვრცელდება ის პროპაგანდა რომელიც მედიებით მოედინება და ის გახრწნილების ხარისხი რომელიც ციგნებშია რამდენად უფრო მავნებელია მომავალი თაობისთვის ვთქვათ ვიდრე ერთი ჩ
ჩავლა კონკრეტულ დღეს, რომელსაც ვეღარ ახერხებენ, ხო? ეს სწორად აღნიშნავს, ეს ჩავლა ხო იყო ეგეთი ადამიანების და დღესაც არიან საუბედუროდ, რომელთაც აქვთ ეგეთი აზრი, რომ ჩაიარონ მერე რა ჩვენ პირიქით მათ პროპაგანდას უწევთ, რომ რა შეიძლება ასე თქვა, შავ პიარს უკეთებთ, თურმე აი ამ LGBTQ-ს და უფრო მეტ გრანტებს იღებენ ჩვენთან ბრძოლაში, ხო? კი ბატონო, ვეთანხმები, რომ გრანტებს იღებენ, მაგრამ ეს ჩაიარონ მერე რა, აი ეგეთი მიდგომით არის დღეს სადაც ვართ, ხო? ეხლა რაცა უნდა ჩაკეტილ სივრცეში ადამიანი ამყოფო და რაღაცა მაგათი ორგიები იქ იყოს, კი ბატონო, მაგრამ შენ, როდესაც ის მათი უმსგავსობა და ეს რაღაც დღესასწაული თუ შემოღობილში იქნება თუ კერძო საკუთრებაში არა აქვს მნიშვნელობა, გამოგაქვს საჯარო და ეს ტელევიზიები ამას ფართო მასებს ანახებს, რა მნიშვნელობა აქვს რუსთავზე ჩაივლიან თუ მთელი საქართველო და მათ შორის ბავშვები იქნებიან თუ სხვა ნახავენ თუ რა ხდება მათ დღესასწაულებზე თუ და მათ ფართებზე, ესე ვთქვა, უხეშად, ხო? ხედავთ, რომ აი ამ სფეროში და აი ამას ამ ხას ვინც გაატარებს, ფული იშოვება უხეშად, რომ ვთქვა, აი მოდის კვირეული ნახე თქვენ ეს რომელიღაც მე მგონი ანალიტიკაში იყო Mercedes-ის Fashion Week-ი თუ რაღაცა, აი როგორ ეცვათ, რა ხალხს ეცვათ და რა როგორი ადამიანების წინ წამოწევა უნდათ, ხო? სადამდე მივიდა მოდის ტენდენცია. ხო, ანუ მოდის ტენდენცია მიდის, აი ხა აი რა კადრებშიც არის, ამათ ხაზზე გადის, ეს დემნა გვასალია ხო იქაურ ხალხს, რავი, ევროპაში ადებილებს, მაგრამ როგორ ჩანს ჩვენთანაც გადმოვიდა ერთ ხაზი. ხედავთ იმეებში, რა ქვია, ტელეარხებზე, ტელესერიალებს, ხედავთ წიგნებში უკვე ზღაპრები, რომელიც და მოუყვენს ბავშვებს რაღაცა, მან ჩვეულებრივად ვიღაც გეი ბავშვის იმ გმირობებზე აი ლაპარაკით, ეს ყველაფერი არის ერთობლიობაში აღებული პრობლემა, ხო? ამიტომ არის, რომ ესეც პროპაგანდა არის, ესეც არის ჩანერგილი და დაფინანსებული გარე ძალებისგან და ერთი კანონით შეიძლება ეს ყველაფერი აღკვეთო, მეტი არაფერი. ხა როგორ შეიძლება, აი მე უფრო შეიძლება თქვა, რომ როგორ შეიძლება ბავშვს დართონება ან აიძულო რომ სექსუ ისა შეიცვალოს, ხო, გადაუწყვიტო წინასწარ როგორი სქესის იქნება, ხო? ანუ აქ იმაზე არა ელაპარაკი, რა კიდევ ამ შუაშისტების იმას გავყვები ხაზს და ну, რომ ჩაიარონ მერე შენ გეი ხო არ გახდები. Ну, ხო ეს ხო სისულელია, სოციუმი ქნის ადამიანს, ბავშვს, როგორ სოციუმში ჩვენს ვიზრდები და რა ნორმებზეც ჩვენ ვიზრდებით, ისეთი მომავალი და ისეთი პერსონა და ისეთი ზუსტად ადამიანად ვყალიბდებით. ეხლა ჩემს ირგვლივ რაც არ უნდა მე ქრისტიანულად გავზარდო ჩემი შვილი, რაც არ უნდა მოზიარე მყავდეს ეკლესიაში, აღსარება აბარებდეს ასე შემდგომ, გარეთ როდესაც გავუშვებ, ხო, სოციუმში და გარეთ ხო არ ჩეულებიო ჩაკეტილ სივრცეში ხო არ იქნება, თუ აი ესეთი სიტუაცია დახვდება ჩვენ შვილებს, ხო, რა თქმა უნდა ჯერ ესეთი კითხვის ნიშნები გავუშვება და მეორეს ხრივ თუ ძლიერად არის და რა თქმა უნდა ყველაფერს ვცდილობ ჩვენ მშობლები რომ შვილები გავზარდოთ ისე როგორც საჭიროა, იქნება აი ამათი საყვარელი სიტყვით რომ ახსნა ბულინგი მსხვერპლი და რატო უნდა მოხდეს ესეთი რა, ხო? უკვე როდესაც არის ეს ყველაფერი სახეზე ღვთისწყალობით არ არის ესეთ ფართო მასებში უკვე გასული, მაგრამ ყველაფერს ცდილობენ, ხო? რომ ეს უნივერსიტეტში იქნება, სკოლებში იქნება, თუ სხვაგან, აი ეს ლოიალურობა მათ მიმართ გაგვიშდეს და როდესაც არც არაზოს არ ქონდა ჩვენ პრობლემა და ყოველთვის არსებობდნენ ესეთები, ხო ხვდებით? მაგრამ აქ ხას რო უსმენ და უსმევენ და აი უფრო წინა პლანზე გამოყავთ, მათ შორის ვინც ყველაზე მეტს ყურს, არც ერთი არ არის იქიდან გეი, არის ზუსტად გაიდან დაფინანსებული NGO, რომელიც უბრალოდ ფულს ჭამს და ამითი უფრო ცუც საქმეს უკეთებს ვიდრე კარს. დღესდღეობით სიტუაცია არის, რასაც ხედავ, რომ ამათი აი ესეთი აგრესიული ფონი და ესეთი მოთხოვნი ტონით
laparacs, virața, statisticuri, cartveli, hoceuleburi, rodesați, hedauda, cheisa, arată ceuleburi, tata, arată rezugeți, agresia ucseba, imitru, hedau site, unde truc, hecanat, ai un pirichit, sucac, nesuketem, David. Amitom, sahemțipom, unde gaitualisinus, da, unde mousminus, rogur, sa patriarcos, rogur, patriarcs, aseve, am cognis, umraule subas. Da, arunda eșinodes, da, arunda ezeptes, care tragați, care da, da, finanțebuli, NGO-uri, tu scoați, cu tauroi, mi-era smet cu ea. Tore, halhi, auzi, bolos, îi se ucede exact de ben, sahemci post-twist, magram, cu ea, nistui, albat, gadam ce nic neba, is, rasați, bolos, halhi, ga, kete, simtore, es, cum zgau soba, vera zros, vera, da, i sad gureb, sakar peloși. Es tu sakar peloși, mohta, nu mașin, nu chatul tău, cartul tău, bar ar se uze. Vigat să se izle barat, cum am unda, scoate ele macure, bă, se sasat silot, când ești mare, iar ai cuveni tu, cuecanas, vașene, da tu, ambok, tu, cristiane, bivar, dar am arto cristiane, hasus, mă, te-ai scoela religia și, se tocat, umzgau soba, ares. Ovele, scuti, ulisic, neba, cuidmeti, mai sic neba tu schwa drebi man marto cristiane bi ar arian shekrebele bi arian chveni muslimizmebi da schwebis da qela iziarebs am problemas amitom ak tlianat sakartvelo tanaziaria rom moxtes ai am propagandis aqveta kanonit meti ara კი ბატონო, სანამ შემდეგ თემოზე გადავალთ, აქ აღსანიშნავია გამოხმაურებები, რომელიც ჰქონდა და გაშუქების სტანდარტი რამოდროულად, რომელიც დავინახეთ, მაგალითად ტევე პირველის ხაზი იყო ასეთი, რომ პროლუსი რადიკალების ზეიმი იყო დღეს და არა მაგალითად ოჯახის სიწმინდის დღე, ისინი ასე აღიქვამდნენ და ასეთი მიმართულებით გააშუქეს და რამოდროულად ჩვენ ვნახეთ ამერიკის საელჩოს განცხადებას და ომბუდსმენის აპარატის განცხადებას. Როგორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში საზოგადოების დამოკიდებულება Bulba sa ha hodam soli sa aparati satmi. Titko si ogan starom, rasnereti joselieni, arik neboda, lomđari, jesam skausi. Ramdan da ako sa erta tu nišno lobam institucija și figurops, konkret upirovnem, pepste ramdan da ari si smart tuli, da sa uleti den, da ramdan da ari so gadad, amerikis mola parak eragat institucija sa kartološi. Sa ha hodam soli, real world sa kartološi. Ar არის იმ სიტყვის მატარებელი, რაცაც რაც ქვია. Სახალხო დამცველი, ვინც არ უნდა მოვიდეს, ეს ლონჯარია იქნება, იყო თუ დღეს იოსელიანი არის, ყოველთვის იმ ხაზს გაატარებს, რომ რაცაც ამერიკის ელჩი და სხვა გარე ძალები და ელჩები ეტყვიან, იმიტომ რომ პირველი შეხვედრა სახალხო დამცველის იყო ელჩთან. Americii se lăsă, nu se zăi nișna. Sahul Damsueli mi-a armat sendeba, iar i-a micerzoebuli. Da, ovo tu se zăi ceni plangi, da, ceni și mi-am vigulis web, conservativul meu a zronit, adam i-a nemis plangi, smimart, urmac standard sunt ahulut, hoanu, ovo tu se aris, un cire soba zdavar kmeut, radicaluri opoziția, smindarot, hoanu, uproai liberaluri plangi, motamașetari, ce am o calibre bol, da, ioselianis, მე საერთოდ გამიკვირდა რატო უნდა და ეს თანამდებობა, მაგრამ ვიცოდი და ადრეც ვამბობთ, რომ ჩვენთვის, ჩემთვის პირადად იოსელიანი იქნება ლომჯარია თუ ვინც არ უნდა იყოს, მე რო სახალხო დამცველის დახმარება დამჭირდეს, ვიცი რომ გვერდში არ დამიდგება ეს აპარატი. Ამიტომ სახალხო დამცველს დღეს ხალხში და უმრავლესობაში არანაირი რეიტინგი და არანაირი ნდობა არ აქვს. Იმიტომ რომ ხედავენ ხო, ანუ ყველანაირ ჭრილში ხედავთ, რომ იმ დროს, როდესაც არის სახალხო დამცველი ჩართვა საჭირო, ჩვენს ფლანგს და უმრავლესობის ფლანგთან მიმართებით მისი დამოკიდებალი განსხვავებული, განსხვავებით ვიღაცა LGBTQ+ Y-ის წარმომადგენელთან მიმართებით, შეფარდებით. Ამიტომ სახალხო დამცველი არის უბრალოდ რაღაც აპარატი, რომელიც ილაპარაკებს იმას, რასაც ეტყვის ამერიკის ელჩი და სხვა გარე დაფინანსებული NGO-ები. Კი ბატონო, ამერიკის ტელეკომპანიებზე ხარაც. Კი ბატონო. ხო, შენ ტევე პირველს რო არ მოგატყო, არც მიყურები, იმიტომ რომ უკვე ვიცით თუ როგორ მონათლავდნენ დღევანდელ დღეს, ყველაზე დიდ დროს დაუთმობენ, აი ჩვენი გეები რო წავიდნენ ახლა იმაში ევროპაში, იმას უფრო დიდ დროს
daut moben, ager nahalt, cina starvam bobda, ima supro kashukebenda, ima supro did, ajiotas, gamoizos, to chueni gebi, rogor qua, a se gurtua, chuen sahels, rogor amakat, da, tareben, Brussels, hoano, ho sigijeari, ano, sakartoludan, zavin, gebi, roi, tavianti, chkupi, shekranda, tavianti, homaldi, oleva, tulmehoizi, ai, krumachayaro, niktaras, tavianti, simarle, knebat. Da, nu, hai amit, nahal tot eve pirveli formula da seni, knebi, pirda piri chartuaz gwe kneba, zavara ududa. Hirseulat, ce trebuie să fie. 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 Hirseulat, ce Ibatanu, da, și sănăm tavasrulept, axenișnavi, americis, salčus aktivuroba, de zogat, americulum haris aktivuroba, preniptan dacă uși rebi, tu vizam imoslui, se dopei da peri, aviam imoslui, se sahep, ragans hadeba, bista ga muhma uroba, bista keteba. Ce n-ar arti gans hadeba, mă visim, et magalitet, elčik elitekne, nisagan, rogoriaris, state, bista muki de buleba, mă visim, et sahalcifo departamentist, aromat gen dispoziția, rogori ikneba, americis, da muki de buleba. Საქართველოს ადმი უვიზო მიმოსვლასთან და ფრენებთან დაკავშირებით. Tu rusetsa da Sakartvelos shoris pirdapiri frenebi ganxortsieldeba. Es shemashpotebeli ikneba aramkholod sheertebuli shtatebisa da dasavletis sva kveqnebistvis, aramed aseve kompaniebistvis, romlevits shesadzloa Sakartvelos aeroportebshi opereriben. Tu isini emsakhurebian sahaero khomaldebs, romlevits importsa da eksportze da aseve sva sakitkhebshi arian chartulebi. Mteli dasavluri sazogadoeba dashorda Rusetis Federatsias da migvachnia, rom akhla Rusetan urtiertobis gaaktivurebis dro ar aris. Chven zalian mkapiot gavajghere ჩვენი შეშფოთება ამ საკითხის მიმართ. Ძალიან კაფიოდ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენ ასევე გადავდგით ნაბიჯები, რათა აგვეკრძალა რუსული თვითმფრინავების ჩვენს საჰაერო სივრცეში შესვლა, ისევე როგორც ბევრმა დასავლურმა ქვეყანამ გააკეთა. ჩვენ ყურადღებით გავაგრძელებთ სიტუაციის მონიტორინგს და საჭიროების შემთხვევაში გადავდგამთ დამატებით ნაბიჯებს, მაგრამ წინასწარ ვერაფერს გეტყვით. Am adresat განცხადება გაავრცელა რადიო თავისუფლების ჟურნალისტმა რიკარდიო ზვიაკმა ის ხშირად საუბრობს ხოლმე როგორი არის განწყობები დასავლეთში მან აღნიშნა რომ რუსეთთან ფრენების აღდგენა როდესაც ყველა სხვა ქვეყანა წყვეტს ამ კავშირს დადებითად არ აღიქმება და საქართველოს შეფასებაზე უარყოფითად იმოქმედებს თანხმობით როგორი შეიძლება იყოს სურათი როდესაც ჩვენ უკვე მოქმედებაში მოყვანილ გადაწყვეტილებას ნახავთ ხო 19 მაისს არის პირველი რეისი, რომელიც შესრულდება მოსკოვი-თბილისი-მოსკოვის მიმართულებით და კონკრეტული კომპანიებისადმი უკვე დაიწყო ეს ბულინგის კამპანია და მით უმეტეს როგორც ცნობილია ხოშტარი აორგანიზებს რაღაც კოლონის მსვლელობას და იქ კონკრეტული რაღაც პერფორმანსების მოწყობას ეს რამდენად შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი ამ შემთხვევაში იმ გადაწყვეტილებისათვის რომელიც მიღებულია პირველ რიგში მინდა რომ გადაწყვეტილებას გამომხმაურო და ცალსახად თქვა რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ისევ ერთხელ მიულოცო ყველა ქართველს და თუმედეს იმ ქართველებს ვინც რუსეთში ცხოვრობენ და მათ ნათესავებას ეს ცალსახად ვისაც არ უხარია უბრალოდ არის ან ჩამორჩენილი ან ამ ქვეყნის რა ვიცი კარგი მოსურვე ნამდვილად არ არის ჩემი სუბიექტური აზრი არის მოდი დავკონკრეტებ მაგრამ ალბათ დარწმუნებულია უმრავლესობა ეგრე ფიქრობს რა შეეხება სანქციებს ეს დღეს ვართ ჩვენ შეჩვეული და განებივრებული როგორც მორჩილი ქვეყანა რომ თხელის ქნევით და მუქარით გეუნებიან და გიანონსებენ რომ დასანქცირდება ყველა კომპანია ვინც რუსულ ხომალდებს ჯერ ოპერირებას გაუწევს და მეორე თუ შენი კომპანიები ავიაკომპანიები პირდაპირ რეისებს ასე ვთქვათ განახორციელებენ მათ შორის ქვეყანას და ეს კომპანიებს ხო ანუ რადონის ცუდი შედარება არ უნდა იყოს მათთვის იმ ქვეყნებში მაგალითად რომ ის ქვეყნები რომლებიც ნატოს წევრნი არიან რომლებიც სტატუსიც აქვთ მინიჭებული ხო კანდიდატის თუნდაც თურქეთი ხო მათთან ეგეთი გონორით და მათთან ეგეთი დამოკიდებულებით რატო არ არიან დაკავებულები ხო შარშანაც წელსაც ჩვეულებრივ პირდაპირ რეისები აქვს თურქებს ჩვეულებრივად დადიან მათიც და რუსული ხომალდების თურქეთის მიმართულებით და აგრეთვე პირდაპირ ინფორმაცია ჩემი თუ არ შეიძლება შეუძლია
დაგუბლონ ისრაელსაც არ გაუწყვეტია, ხო? ჩვეულებრივ არის ფრენები რუსეთის მიმართულებით. საქართველოსთან ესეთი მიდგომა იმიტომ არის, რომ 30 წლის განმავლობაში საქართველო ში ჩაიდო ფული, ეს ვითომ 6 მილიარდი, ზუსტად მაგიტომ, რომ აი ეს NGO-ები იქნებოდნენ თუ სხვა გარე დაფინანსებული ორგანიზაციებს, ამაზე შემდგომ ხმა მოეღოთ და შენ მათ თვალში ხარ უბრალოდ მონა და შემსრულებელი. შენ იმდენი გაგაკეთებინეს, რომ კონსტიტუციაში ჩაგაწერინეს და შენ ჩაწერე, რომ შენი მისწრაფება კონსტიტუციურად გამყარებული არის ნატო და ევროკავშირი. ხო, ამიტომ შენ როდესაც ამას აწერ ხელს, დღეს ისინი ყოველთვის მოგთხოვენ ამას, ხვდები? ამიტომ რაზეც ხელი გაკმოწერილი სახელმწიფოს, იმას გთხოვს აი ეს ელჩი იქნება, თვითონ სხვადასხვა ევრო ქვეყნები იქნებიან თუ ასე შემდგომ. შენ თვითონ ჩაიყენე შენი თავი დღეს რა სიტუაციაშიც ხარ. ამიტომ რაღაც აღშფოთება თავრობის წევრებისგან იქნება თუ სხვებისგან, რატო აქ მე ვერ ხვდები? ანუ კონსტიტუციაში გიწერია შენ ეს ყველაფერი, მესმის რო ორმაგი სტანდარტი არის, მაგრამ ეს რაღაც შენიღბულად ახალი ევროპის ძებნაში და ახალ გაერთიანებებს შესვლებში რაღაც ხალხს ნუაბულებთ უხეშად, რო ვთქვათ, და რეალობა უთხრათ. საქართველოში არ უნდათ რომ დაიწყოს განვითარება, არ უნდათ რომ ჩვენ დავიწყოთ რუსებთან დიალოგი, და ამას წინათ, არ ვიცი, ეს სრული სიგიჟეა, ქართველი რემბო, ხო, ეს კაცსარავას პოსტი წავიკითხე. ანუ რა დონის გამყიდველი არსება უნდა იყო, რო წერდე, რო შტერიც ამას ხო, რა თქმა უნდა, შტერიც რო წერდე ესეთ პოსტს, რო აფხაზებს და ოსებს თითქოს მათი მხარე გამოვიდა, ჯერ მხარე როგორ შეიძლება აქ რო იყო, ხო? და ესე თქვა, რაღაც ჩამოაყალიბა, რომ აი რუსებმა როგორ უცებ გაქცვალეს ერთ იმაში და რაღაც თვითონ აღვივებს ვითომ რაღაცებს, არა? და უნდა გიხაროდეს, ხო, ეგეთი რაღაცა, რომ შესაძლებელი შეიძლება იყოს, რომ რაღაცა აფხაზებთან და ოსებთან საერთო ენა გამოვნახოთ, რუსებთანაც დავათფოთ ურთიერთობა დიპლომატიურ ფარგლებში და რაღაც თუ შენ იმისთვის ომობ და რა ვიცი საოკუპაციო ხაზზე დარბიხარ ბინოკლებით, რომ რასაპირებ? ანუ ომს აპირებ? ანუ შენ რამის გამკეთებელი ხარ, ხო? ანუ უბრალოდ სიტყვებს არახუნებ, ხო? ამ დროს როდესაც შესაძლებელი ხდება, რომ უსისხლოდ რაღაც წინ აქვერმოვით მე, ხო? ანუ ხო, ეს ხო არის ჩვეულებრივი გრანტი ჭაპია პროპაგანდისტის აზრი, მაგრამ რა უნდა გადაგიხადონ შენ, რომ აი ესეთი სენსიტიურ საკითხებს შეეხო და რაღაცა ცდილობდე რომ გააღვივო? იგივე საკითხებს ეს ხოშტარია, ჩამოდიხარ ხალხისგან, ასე რა, იმ ტურისტებისგან რა გინდა, ხო, ხვდები? და ნუ ეს არის მარაზმი. აქ სახელმწიფო უნდა დადგეს ალბათ თავის პოზიციაზე, ვიღაცემ აქ თუ ჩვეულებრივად ფრენა აღდგა და აი აქ რაღაც ვანდალიზმის ის იქნება საკი, ვანდალიზმის ფაქტები უნდა აღკვეთო ჩვეულებრივად, თორე ხალხი თავის გასაკეთებელს ყოველთვის გააკეთებს რა. ამიტომ ნუ დაუპირისპირებ ერთმანეთს ამ ქვეყნის მოქალაქეებს, აი ეს არის პირველი მისია. კანონით რაც გევალება აკვეთე და მეტი, უფრო მეტი, რომ განეიტრალდეს ეს სიტუაცია, ახალი კანონები მიიღე. ეს არის 2-2-4. არანაირი კონფლიქტი სხვა არ იქნება და პოზიცია ჩამოიყალიბე. ეს ორ სკამზე ჯდომა კარგს არაფერს არ მოგიტანს, მე ვამბობ. კი ბატონო. ვერბალურად ხა მთავრობას მიმართა. კი ბატონო, მადლობა ირაკლი სტუმრობისთვის. ჩვენ პირველ ბლოკში ვსაუბრობდით პარტია კონსერვატიული მოძრაობის ლიდერთან, ირაკლი მორგოშიასთან ერთად. მოვისმინოთ კომენტარები, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადების შემდეგ გაკეთდა საქართველოში და ამის შემდეგ საუბარს გავაგრძელებთ უკვე თემურ გიორხელიძესთან. სამწუხარო მოცემულობა არის ის, რომ ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი ხსნის ვიზებს და ჩვენი პარტნიორი ქვეყანა გვემუქრება სანქციებით. აი ეს არის სამწუხარო მოცემულობა. ماشي, როდესაც ჩვენი მოქალაქეები 100,000-ობით მოქალაქე ამბობს, რომ ვინც არის რუსეთის ფედერაციაში, ამბობს, რომ მათთვის რა თქმა უნდა კარგი იქნება ეს, რომ პირდაპირ ფრენები იყოს, ماشي, როდესაც ნატოს წევრ ქვეყანას თურქეთს აქვს პირდაპირ ფრენები, ისრაელს აქვს ამერიკის პარტნიორს პირდაპირ ფრენები, რატო ამ სახელმწიფოებზე არაფერს ამბობენ?
და ამერიკის ელჩი გამოდის რაღაცა დამცინავი კილოტი საუბრობს, წარმოიდგინეთ, ნატოში არის თურქეთი, რომელსაც პირდაპირი ფრენები აქვს რუსეთთან, ისრაელი და რა, ეხლა რუსეთიდან თვითმფრინავი ჩადის თურქეთში, პილოტი გადმოდის და ფეხით აჩერებს და ან ისრაელში კუდის გარეშე ჩადის ესა რუსული ავიაკომპანიის საჰაერო ჰომალდი. ამას ამბობს ამერიკის ელჩი. წარმოიდგინეთ, რა დონეზე არის დასული, რომ თავისივე სიტყვით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამერიკის და ევროპის მოთხოვნით დაგვიანებით, მაგრამ რუსეთმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ ცალმხრივად გააუქმა ეს სავიზო რეჟიმი და აღადგინა ფრენები. და ეხლა ანუ ის, რომ ამერიკამ მოთხოვა და რუსეთმა ცალმხრივად შეასრულა, პასუხს ტყვევენ საქართველოს და ეხლა რა პარტნიორობაზეა საუბარი? ამაზე ვსაუბრობ ჩვენ ყოველთვის, რომ პარტნიორული ურთიერთობა არ ნიშნავს ვასალურ დამოკიდებულებას. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ეს განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები არიან შეშფოთებულები იმით, რომ ქართული ოცნებამ პრაქტიკულად მოახდინა ქვეყნის საგარეო კურსის ცვლილება და ამ ხრივ ნაბიჯების გადადგას კვლავ აგრძელებს, მიუხედავად 7-8 მარტის საპროტესტო აქციების სულისკვეთებისა. ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება ჯიუტად ადგას ანტიდასავლურ პროპაგანდას და ქვეყნის საგარეო კურსის ცვლილებას. ბუნებრივია ამ განცხადებას, ამ დიპლომატიურ განცხადებას მოკლე პერიოდში შესაძლოა მოყვეს კონკრეტული სანქციები ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირებს მათ, რაც კიდევ ერთხელ გააშიშვლებს ქართული ოცნების რუსულ შინაარს და ხასიათს. საქართველოს ხელისუფლების ყველანაირი მცდელობა და ხელგაშლილობა, რომ დაუახლოვდეს რუსეთს, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გახდეს მიზეზი დასანქცირდნენ საქართველოს აეროპორტები მაშინ, როდესაც ისინი უწევენ ტექნიკურ დახმარებას რუსულ ავიაკომპანიებს, ვინც დაფრინავს სანქცირებულ ყირიმში, ვინც არ არის ტექნიკურ, რომელიც არ არის ტექნიკურად გამართული და ყველაზე მნიშვნელოვანი, ვინც სანქცირებულია უკრაინის და სხვა დასავლური ქვეყნების მიერ. უფრო მეტი, საქართველოს მოქალაქეები ღარიბდებიან და რუსეთის მოქალაქეები მდიდრდებიან, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს ცხოვრება უჭირდებათ, ხოლო რუსეთის მოქალაქეებს საქართველოში, რა თქმა უნდა, ყველანაირი კომფორტი ექმნებათ. 1 მილიონი ქართველი და ეთნიკურად ქართველი არ არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძვირფასია 120,000-მდეა ჩვენი თანამოქალაქეების რაოდენობა რუსეთში. უფრო მეტიც, ოკუპირებულ ქვეყანაში არ შეიძლება დასანქცირებული კომპანიები და რუსული კომპანიები დაფრინავდნენ. აზიმუტით, ფრენა არ არის უსაფრთხო. Georgian Airways-ის ფრენები ევროპის მიმართულებით სავარაუდოდ აღარ განხორციელდება, იმიტომ რომ დიდი შანსია, რომ ასევე ევროპის აეროპორტებმა არ მიიღონ ის ავიაკომპანია ევროპის დედაქალაქებში, ვინც დაფრინავს მოსკოვში. და მესამე, საქართველოს მოქალაქეებს შეიძლება ძალიან დიდი პრობლემა შეექმნათ მათ შორის ევროპისკენ გადაადგილებაზე და კიდევ უფრო გაღარიბდნენ რუსეთის მოქალაქეების გამდიდრების ხარჯზე. აგრძელებთ მეორე ბლოკს. მთელი დღის განმავლობაში აქტიურად განიხილებოდა პრემიერი ღარიბაშვილის ვიზიტი ევროპის საბჭოს სახელმწიფოებისა და მთავრობების მეთაურების სამიზე. გამართულ გენერალურ დებატებზე სიტყვით გამოსვლისას ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ქვეყანა მწყობრად მიდის წინ, სამომავლო მიზნად კი კვლავ ევროკავშირში გაწევრიანება რჩება. ჩვენ წინ სვლა გვაქვს სხვადასხვა მიმართულებით. ევროკავშირში გაწევრიანება არის ჩვენი სამიზნე ორიენტირი. მოგეხსენებათ, რომ გავაკეთეთ განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ეს არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის დიდი მიზანი. კარგად მოგეხსენებათ, რომ მივიღეთ ევროპული პერსპექტივა. ამით დადასტურდა, რომ ჩვენი მომავალი არის ევროკავშირში. ჩვენ მწყობრად მივდივართ წინ და ჩვენი სამომავლო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება. ჩვენ ამ მიზნით და მიმართულებით მივდივართ და ყველა 12 რეკომენდაციას ვახორციელებთ იმისთვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ჩვენი საერთო ისტორია და საერთაშორისო წესრიგი ცხადყოფს, რომ ალტერნატივა არ გააჩნია კეთილდღეობას და მშვიდობას მსოფლიოში. საქართველო ამ ფასეულობებს და ღირებულებებს იცავს და ელის თანამშრომლობას ევროსაბჭოში. ერთია რას ამბობს ღარიბაშვილი, თუმცა მეორეა ის განცხადებები, რომელიც მოდის საქართველოს მისამართით, როგორ აისახება ჩვენს ეგრეთ წოდებულ ევროპულ მომავალსა და კანდიდატის სტატუსზე რუსეთთან უვიზო მიმოსვლის, ისე როგორც ფრენების აღდგენის საკითხი. ახლა ეს განსაკუთრებით საინტერესოა. მაგალითად, ვიცით რა შემოგვითვალა ევროპარლამენტარმა მარინა კალიურანდმა. მისი გზავნილი აშკარა და მკაფიოა: უვიზო რეჟიმი შეიძლება გქონდეს ან რუსეთთან, ან ევროკავშირთან.
Simartla gîtrat harvici este răgat provocația tot ce încă dat gmulin abijim. Imit obram Vladimir Putin își este în abijie biucoe agar macuir webs. Rad starceni liaris Sakartvelos reacția amastanda caușirebit. Vnache președinte Izram denime parlamentaris comentarii de princip și este arcevania. An gag druseta nu vizo regimi an evrocaușirtan. Tu evrocaușiri kărzalav spirda pir preneps rusul avie hazeptan. Datu gindat uprom cidro urtiertobak kondet evrocaușirtan. Mașin saciroa am magalitis gatualisineba. Ase rom Vladimir Putin ism khidan chuan qvela persunda velodot am nishnalovania ra reagireba eknebat sxobs Putinis amnabijze. Meore blokshi rogorc tavalnset chuen saupers gavagzelebt analitikos Demur Gheorghelidzestan ertat mogesalmobit da matlooba don Demur stumrobistvis. Sanam shido politikur protsesebs ganvikhilavt shevekhot im ganzkhadebs romelis movisminet erti pavrobis metauris mier gaketebuli rodesats manaknishna rom qveqanam tsqobrat vitardeba da sakartvelos mizeni Eurocaușeșii gătăvrii neba, dar mi-au resumat europarlamentarii scandalul barom, să cartulodan prene biangan xorciul de barusert mimartule bitan Eurocaușeșii mimartule bitanu, ori veșesat zleblobă amșim provași arăceba. Da, mudmiu regimșii amis paralelurat, cu un guesmis rogorialis ca muhma urabebi, e greț adăbuli partneri bisim xridan rom, da sancțiile buli și izleba i osvalais compania romelit i prins sorcu anas șoris, pusit sada sa cartulă șoris. Am dat nișnolovania amazem taurobas conde სწორი ადეკვატური პოლიტიკა გატარებული. Მე მეცმის რომ თავრობა შეიძლება კონდეს ერთადერთი მიზანი. სხვანაირი თავრობა მე არ ვიცი, არ ვიღებ არანაირ თავრობას. Ქართული სახელმწიფოს გაძლიერება და პირობების შექმნა ქვეყანაში, რომელიც ქართულ ხალხს საკუთარი ნიჭის, შრომის, ნაყოფიერების და ასე შემდეგ ხარჯზე კეთილდღეობას მიაღწევინებს. Ეს არის gare საშუალებები materialuri და ცხოვრების უკეთესი პირობების შესაქმნელად, რაც შეეხება ადამიანის შინაგან სამყაროს და ასე შემდეგ, პოლიტიკა არ შეიძლება მას ეხებოდეს და ამაში არ იგულისხმება, მაგრამ როგორც ხედავთ, ჩვენ იდეოლოგია ამაშიც მიდის, ასე იყო ყოველთვის. Ქართველებს თუ უკვირთ ის, რაც დღეს ხდება, მაშინ ჩვენ მართლაც ჩკუამოკლე ხალხი ვყოფილვართ, იმიტომ რომ ჩვენ ამ ტოტალიტარული იდეოლოგიის გავლენას უკვე 140 წელია განვიცდით და საკმაოდ გავიარეთ, ხომ? Ეხლა ჩვენ გვინდოდა სხვა რამ, გამოვიდა სხვა რამ. Ეხლა იგივე იდეოლოგია, ოღონდ სხვა ფრაზეოლოგიაში შენიღბული, იგივე რამეს აკეთებს, ჩვენგან მოითხოვენ იმას, რაც უბრალოდ გასარჩევი, ეს ცუდია, ის კარგი, ამაზე კი არ შეიძლება ლაპარაკი. Ქართული სახელმწიფოს მომავლისთვის რა არის მნიშვნელოვანი? Ჩვენ ვართ სამხრეთ კავკასიური სახელმწიფო, ჩვენ ვართ ურთულეს გეოპოლიტიკურ სივრცეში, არა მარტონი, არამედ ახლო აღმოსავლეთთან და შუა აზიასთან ერთად. Მსოფლიოს გიგანტი ქვეყნები, პოლიტიკური გიგანტები, მთავარი მოთამაშეები და ასეთი სამია, მხოლოდ დანარჩენი მსხვილი რეგიონალური მოთამაშეებია, დაპირისპირებული არიან, ინტერეს და ბალანსი დარღვეულია, თანხმობები დარღვეულია და ჩვენ აქ გვეუბნებიან ჩვენი მეგობრები ბჭყალებში, მეგობარი მე ვიცი პირად ურთიერთობაში. სახელმწიფოს მეგობრები, თუ ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფოს მეგობრების დონეზე ვისაუბროთ, ჩვენ ჩკუამოკლე ხალხი ვართ ისევ, იმიტომ რომ სახელმწიფოები, საღი სახელმწიფოები საკუთარი ინტერესების ფარგლებში მოქმედებენ და თუ ჩვენ ეს 32 წელია ვერ ვისწავლეთ, მაშინ ცუდად ყოფილა საქმე. ამიტომ ევროკავშირი აკეთებს იმას, რაც წარმოადგენს ეგრეთ წოდებული კოლექტიური დასავლეთის ინტერესებს. Მე არ ფიქრობ, რომ ევროკავშირი არის დამოუკიდებელი პოლიტიკური მოთამაშე ან რაიმე დამოუკიდებელი სტრატეგია გააჩნია, გამორიცხულია. Დასავლეთი კოლექტიური, ეს არის პირველი რიგში შეერთებული შტატები და მასთან ასოცირებული ქვეყნები, მათ შორის ევროკავშირი. ევროკავშირი არის პოლიტიკური ჯუჯა, კიდე გეუბნებით, აბსოლუტურად არაფრის გადამწყვეტი მსოფლიო პოლიტიკაში. ის აკეთებს იმას, რასაც ავალებენ იმ ხელისუფლებების ფონზე. ამიტომ ჩვენ ახლა უნდა ვიფიქროთ, სად არის
ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია კონფრონტაცია, როგორც რუსეთთან, ისე დასავლეთთან, გამორიცხულია, ეს დიდი უჭკუობა იქნება, მაგრამ პოლიტიკა მოითხოვს ქართველების მხრიდან, ქართული ხელისუფლების მხრიდან პრაგმატიზმს, ცივგონებას, არა ორსკამზე ჯდომას და ამ კომკავშირული სიტყვების წარმოთქმას, რასაც პრემიერ-მინისტრი, როგორც იტყვიან რუსებს აქვს ასეთი დეჟურნი ისინი სიტყვები, ხო იცით, ანუ მორი შტამპებად ქცეული სიტყვები, რომ ერთი და იგივე აზრი ცხრაჯერ გადმოატრიალა, ან ცუდი თარგმანის ბრალი იყო ეს, ან და ერთი და იგივე აზრი უფრო დამარწმუნებელი რატო იქნება მსმენელისთვის, თუ წუთის განმავლობაში ცხრაჯერ გაიმეორებ, ხო? ესეც რაც ნიშნავს, იცი, ეს არის არასერიოზული განცხადებები. ამიტომ რაც შეეხება იმ ქალბატონს, გემგონი ბალტისპირელია, ხო ესე იგი? გასაგებია, მაგრამ რა შეგვაინტერესებს ჩვენ, მათი აზრი? ჩვენი მთავარი მიზანი არის ქართული სახელმწიფო იქნას შენარჩუნებული. ეხლა მოდით იმ ჟრიამულზე, რასაც ჰქვია უვიზო რეჟიმი და რასაც ჰქვია ფრენების აღდგენა. ეს ყველაფერი იყო, არაფერი ახალი არ არის. ახალი ის არის, რომ ევროპელების და ჩვენი დასავლელი პარტნიორების გამოისობით რუსეთი არის საქართველოს ნომერ პირველი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი და ჩვენ ფაქტობრივად თურქეთი გადავიდა მეორე ადგილზე, წლები, ათწლეულებია თურქეთი იყო პირველი სახელმწიფო, გადავიდა იმიტომ, რომ მას თავისი შიგა პრობლემები აქვს, მიწისძვრა, ეკონომიკური პრობლემები და ასე შემდეგ. ჩვენი დასავლელი მეგობრები, რომლებსაც მე აბსოლუტურად ცინიკურად არ ვამბობ, მეგობრები, პირდაპირი გაგებით, იმას აკეთებენ, რომ მილიარდ დოლარს დებენ იმ უტვინო არასამთავრობოებში და აფინანსებენ იმ თითქოს და დასავლურ ფასეულობებს, რა სისულელია, რა გაუნათლებლობა, ფასეულობები კატეგორიად, ანუ ძალიან ფართო ცნებები, სულ სხვა რამეს ეკუთვნიან. LGBT არ შეიძლება იყოს ფასეულობა, ეს არის გარკვეული შეხედულების მქონე ადამიანის წარმოდგენა იმას, ხო? ეს ევროპული ფასეულობა არ არის, იმიტომ რომ ამ სისაძაგლეს ევროპულ კულტურასთან არაფერი კავშირი არ აქვს. არის მხოლოდ ევროპული, ხო? მაგალითად შტატების ამჟამინდელმა პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, რომ ისინი ჩვენს გულში არიან და გასაგებია, ესეც არის ნეოლიბერალური ელიტის წარმომადგენელი და ამას კარგი არაფერი არ მოაქვს შეერთებული შტატებისთვის პირიქით. ასე რომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ, ჩვენ ან ვართ მარიონეტი ქვეყანა და მზათა ვართ ოღონდ კარგად გვაცხოვრონ და რა, რაც იქნება ის იქნება, ის იქნება, რომ ქართველი დაკარგავს ამ ქვეყანას. ნახეთ რა გამოკითხვები კეთდება, დააკვირდით ძალიან კარგად. ეს ეგრეთ წოდებული არასამთავრობოები, რომელშიც მილიარდი აქვს ჩადებული დასავლეთს, რამდენი აქვს დასავლეთს ჩადებული ქართული ეკონომიკის განვითარებისთვის, დასაქმებისთვის? რატომ არ შეუძლია მკაცრად მოთხოვოს მთავრობას, რომ აჰა, მე თქვენ გადლევთ, თქვენ აი ამ სფეროში ასეთი წარმატებები უნდა მიაღწიოთ. ნახეთ, სოფლის მეურნეობა ათიათასობით კვლავ დაუხნავ და უთესავირჩება წელს უკვე იყო, ახლა მიემატა კიდე დაუმუშავებელი ფართი და ჩვენ ესე იგი LGBT-ს უნდა ვზდიოთ, არა? ან ჩვენ ტვინგამორეცხილი ხალხის რანგში უნდა გადავიდეთ, ან და ჩვენ ჩვენი ადგილი კარგად უნდა ვიცოდეთ. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთი არის საქართველოს მეზობელი ქვეყანა. ეს არ არის არჩევანი, ეს არის მოცემულობა. ისევე როგორც თურქეთი, აზერბაიჯანი და სომხეთი, თუ ქართველებს უნდათ სახელმწიფო, რომელიც ამ მეზობელი ქვეყნებიდან იზოლირებული იქნება და ამ იდიოტური პროპაგანდის საფუძველზე დაადგება გზას, იგი როგორც სახელმწიფო სამხრეთ კავკასიაში ვერაფრით ვერ იარსებებს. გამორიცხულია გლობალური დაპირისპირების ფონზე
აქ სამხრივად თუ გნებობთ შეერთებულმა შტატებმა დაიკავოს ადგილი. გეოპოლიტიკის ანბანური ცოდნაა საჭირო, რომ ასეთ სტრატეგიულ გეოპოლიტიკისთვის უმნიშვნელოვანეს ტერიტორიულ წარმონაქმნებში სამხრივი დომინირება ვერ იქნება. ქართველებს არ აქვთ უფლება იყონ იარაღი ვინმეს ხელში, ხანს უსვამ, ვინმეს ხელში, რომელიმე დიდი სახელმწიფოს ხელში, რომელიმე დიდი სახელმწიფოს წინააღმდეგ. ჩვენ რას გვეუბნებიან? ჩვენ ევროპამ დაუწესეთ 7500-მდე, მე მგონი ბოლოს სანქციები რუსეთზე დადებული. კიდევ ერთ სანქციებს თუ დაუწესებენ, შედეგი არ იქნება. კარგად წაიკითხეთ შეერთებული შტატების სოლიდური გამოცემები. ამ სანქციებს შედეგი არ აქვს. ყოველ შემთხვევაში, რასაც ელოდნენ და უნდოდათ, ის არ არის. პირიქით, ამ სანქციებმა გაცილებით დიდი ზიანი მიაყენა დასავლეთს. კიდე გეუბნებით, ყოველგვარი ემოციის გარეშე გეუბნებით, იმიტომ ეს ფაქტია, ეს რეალობაა. დააკვირდით სიტუაციას და შემდეგ უკვე იფიქრეთ. ამიტომ პრემიერ-მინისტრის ესეთი განცხადებები ერთ რამეს მიონიშნებს, რომ საქართველოს ხელისუფლება კვალავ გააგრძელებს ორ სკამზე ჯდომას. დააკვირდით შედეგს. 11 წელია ოცნება ფაქტიურად არის ხელისუფლებაში, ხო? ამ 11 წლის განმავლობაში ძალზე გააქტიურდა LGBT თანამეგობრობა. ძალიან. კი ბატონო, ჩვენ არ გვახსოვს 2012. ძალიან სერიოზულად გააქტიურდა და ეს ხელისუფლების მხარდაჭერის გარეშე არ მომხდარა და ვერ მოხდებოდა. იგივე თუ გნებავთ მარტის აქციები, როგორც საქართველოს ხელისუფლება ის არ იცოდა, რომ მიზანმიმართულად ეს სკოლის და სტუდენტები გარკვეულ უნივერსიტეტებში სპეცკურსებს გადიოდნენ და ამზადებდნენ მათ და შეხედეთ რა შესანიშნავად სარგებლობენ მოლოტოვის კოქტეილებით და ეს მე არ ვიცი, მე მაგალითად არ ვიცი ამის გამოყენება და რომ მომცეთ ის ვერ გავაკეთებ ამას, თუმცა შემიძლია ვისწავლო, მაგრამ ეს სხვა თემა არის, ხო? და რა მივიღეთ ჩვენ? ჩვენ მივიღეთ შეურაცხყოფელი აქცია, რომელიც თურმე დასავლური, ვინ არის დასავლური ორიენტაციის? კიდე გეუბნებით სიყალბე, დააკვირდით ქალბატონები არასამთავრობო ორგანიზაციის თუ პარლამენტარები, ხო? ზოგი პარლამენტარია თუ ზოგი ვინ არის, რა დღეში არიან, რა ფრაზეოლოგია აქვთ, დააკვირდით სხვა გამომსვლელებს, რა. ეხლა მე მინდა გონიერ საერთ ქართველებს მიმართო, თქვენ იტანთ ამ მასხარად ქცეულ ხალხს. კიდე გეუბნებით, თუ თქვენ ამ ხალხს პოლიტიკოსებად აღიქვამთ, თქვენ მომავალი არ შეიძლება ქონდეთ. თქვენ ღირსი იქნებით მიიღოთ ის, რაცაც მიიღებთ, თუ ასე გაგრძელდება. ესენი არიან პოლიტიკოსები. დააკვირდით, არაფერი არ შეუძლია თქვათ ჩვენი მეგობრები და პარტნიორები და დასავლეთის გარეშე, მეტი არაფერი არ იციან. ნახეთ პრესკონფერენციებს და იმას სასტუმროებში ატარებენ, ხო, ცნობილ დარბაზებში და ემაში, ხო? აბა ნახეთ რამდენია ფული გადასახდელი, საიდან ეს ფული? საიდან ამ ქალბატონებს ეს ფული და ასე შემდეგ. ამიტომ მოდით დავალაგოთ ყველაფერი. აქ არჩევანი ამათი კი არ არის, ამათ რაუნდად 100 წელი არ არის საინტერესო. ქართულ ხალხს უნდა თავისი სახელმწიფო თუ არ უნდა ქართულ? საკითხი ასე დგას. სხვანაირად აქ არ იქნება არაფერი. ამ ხალხის გამარჯვება ეს ნიშნავს საქართველოს დასასრულს. კიდე გეუბნებით, თუ ამას სხვა არ ამბობს, მე მზადა ვარ ამ ხალხს თუ ძალიან კარგად ვიცნობ, უდიდეს უმრავლესობას ვიცნობ, ხო? როგორც არ შეიძლება ადამიანთა გარკვეული ჯგუფიდან გამოვიდეს მომღერალი, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვერაფრით ვერ იმღერე. აი მე მაგალითად ვარ პროფესიონალი მსმენელი, ფანტასტიკურად კარგი მსმენელი, მაგრამ მე რო სცენაზე ვიმღერო, ალბათ ჩემზე უზრდელი და ტუტუცი ადამიანი არ იქნება, ხო? ეს ადამიანები უზრდელები არიან, კიდე გეუბნებით, იმიტომ რომ სახელმწიფოს სახელით ლაპარაკობენ, იდეოლოგიზირებული
tânăr de marionetele sulișcuitebit da, da savuri orientația tu gneba odat, calbatone bo da, vajbatone bo, heli suple bășiți cavit vin, dagișalat clasicuri cargi, canonze, cesrigze, samartalze, betniere baze, ganatle baze, da putine boli săhemți po agweșe. Esari, da savleti, es tuarari da, da savleti, LGBT tuari. Mașin ce nase da sa vleze unde au tcuat uari, da e sula țarnișna, ucero ce nehla rusev zbabaia zahil zdau ucrebda, rusev ce are rva sata zemeti cartveli, e șueni, șueni, cisli da horcia, e schalhi modrov sa cartvelo sada rusev ceoris, e schalhi sa cartvelo și rizhaus uzermazari, raudenobi tanhas, romelic. Am ცუდი ხელისუფლების, ცუდ პოლიტიკას, როგორც ციური მანანა ეპყურება და ასწორებს ამ ცუდ შედეგს, იმიტომ რომ ეს ფული არის, როგორც იცით, ძღნათ რომ მოგართმევენ და არაშენი ეკონომიკა გამოიმუშავებს ამას ყველაფერს. Ამიტომ დასალაგებელია, მე კიდე გეუბნებით. თუმცა ის საზოგადოება რამდენადაც ცნობიერებს ყველაფერს ამ შემთხვევაში, ხო, ჩვენ არ საუბრობთ იმ ადამიანებზე, ვინც პოლიტიკურ პროცესებში ესე აქტიურად არის ჩართული. ეპირობითად გლეხები მაგალითად, ვის ადამიანები, ვისთვისაც მეტნაკლებად მნიშვნელობა არ აქვს, მაგალითად ევროკავშირის წევრი იქნება, კანდიდატის სტატუსი იქნება საქართველოს თუ არა. Ანუ ამ ყველაფერს ხომ ყველას ისევე რა უხსნი, როგორც რეალურად არის. Აქედან გამომდინარე საფრთხეებს რამდენად ხედავთ? კარგი რამე შეხედეთ თქვენ. სოფელში ჯერ კიდევ დარჩა ხალხი, მაგრამ ასე თუ გაგრძელდება, მალე იქ აღარავინ არ დარჩება. Ნამდვილად არ დარჩება არავინ. Ამიტომ ვინც დარჩენილია, მე სოფელთან მაკავშირი და ეს არის აბსოლუტურად საღად რომ აღიქვამს ყველაფერს. Კიდე გეუბნებით, არავინ იფიქროს ის დროს სოფელში ცხოვრობს ხალხი და ვიღაცა თბილისში უკეთესად ყველაფერს გძნობენ ადამიანები, როგორც რენტგენზე ისე ყავთ დანახული ყველანი, ვინ ვინ არის. Მაგრამ ეს არის მიზანმიმართული პოლიტიკა, ის კაცი იქედან უნდა აყარონ. Ეს არის მთავარი მიზანი. დააკვირდით ხა ამ ეგრეთ წოდებულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ რა გამოკითხვები დაიწყეს? თანახმარ თუ არა, საქართველო შევიდეს ევროკავშირისა და ნატოს შემადგენლობაში აფხაზეთი და თხინვალის რეგიონის გარეშე. Ეს არ არის გარეწრის ნამოქმედარი, ეს არ არის დავალებითი მოქმედება, რომ ესე იგი ამ ხალხს, მარტის აქციის ხალხს საქართველო ღირებულად არ აქვს. ამ ადამიანებს საქართველო ღირებული ახარ რაღაც ქვებიო, ხო, ისოფლები და ისინიო. როგორ თქვა ამათმა ბელადმა? რაღაცა ქვების გროვები და ესენიო, ხო, ამიტომ იქნება, არ იქნება. Დარწმუნებული იყავით, გამოკითხვა რომ ჩაატაროთ ამ იდეოლოგიურ ნაწილში, რომ მარტო თბილისი თქვენ სადაც ცხოვრობთ და შევიდეს ნატოში და ევროკავშირში, თქვენ LGBT იქნებით, ყველაფერი იქნებით და ამის შესაძლებლობა იქნება, თვალს არ დაახამხამ. კი, აი ამ კითხვით სწორედ იმაზე მინდოდა ამ შემთხვევაში იმის დემონსტრირება ალბათ უფრო მეტად გვინდოდა, ჩვენ არ უნდა გავაიგივოთ, უფრო სწორედ არ უნდა გამოვიყვანოთ ისე, რომ თითქოს რაღაცნაირად სოფლებში ან თუნდაც იგივე ქალაქ გარეთ განსხვავებული ადამიანები ცხოვრობენ და დედაქალაქში. Am შემთხვევაში აქ აქცენტი მინდა გავაკეთოთ იმაზე, რამდენად ითვალისწინებს ხელისუფლება სწორედ იმ ადამიანების აზრს და სწორედ იმ ადამიანების შეხედულებას, ვისაც რეალურად დგას, ხო? საქართველოს ხელისუფლება არის. ჩვენ იგივე 5 ივლისი ვნახეთ, როდესაც სწორედაც რომ ქალაქიდან, დედაქალაქიდან კი არა, სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულმა ადამიანებმა შეიცვალა საქართველოს. ხალხი რაც უნდა ასე ვერ მიიღებს ვერაფერს, ის ხალხი გამოყენებული იქნა დემონსტრირებისთვის. Ამათთან რომ იყვიან 2024 წლის არჩევნების დალაგებისთვის და მოდით ახლა კიდე ერთ მნიშვნელოვან რამეს მინდა შევეხო. Საქმე ის არის, რომ საქართველოს ხელისუფლება არავისაც არ ითვალისწინებს. Მას მოსახლეობის მხარდაჭერა შეჭირდება მხოლოდ მაშინ და
ერთორ კარგ სიტყვას იტყვის და მიამიტი ქართველი დაეთანხმება და გავარდება ეს რა კაია ოღონდეს არ მოვიდნენო არჩევნების წინ. Manamde არაფერი არ იქნება გათვალისწინებული, LGBT პროპაგანდა გაგძლდება ხელისუფლების არაღია, მაგრამ აბსოლუტურად მხარდაჭერით გაგძლდება ყველა პროცესი. Ასეთი არასერიოზული განცხადებები პრემიერ-მინისტრისა კიდე მრავალი იქნება და ჩვენ რა გავაკეთოთ, ვერ გავიგე რა უნდა ჩვენგან, ჩვენს მეგობრებს დასავლეთში, რუსეთის დამარცხება უნდა და ჩვენ უშლით ხელს და მიდით და დაამარცხეთ ჩვენდან რა გინდათ. Თუ ამ დიად ბჭყალებში იდეას ჩვენ უნდა შევეწიროთ, რა რესურსით უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ, იმიტომ რომ შევქნათ პრობლემები რუსეთისთვის, განადგურდებით, არ განადგურდებით, ეს დიდი საქმისთვის, რაც ათვალავში ჩასაგდები ჩვენ ვართ. საქართველოს დანიშნულება მთელი ამ 27 წლის განმავლობაში არის ერთადერთი საჭიროების შემთხვევაში შექმნას პრობლემა სამხრეთ კავკასიაში და შესაძლებელი იყოს სამხრეთ კავკასიის არევა, რომ რუსებიც რაც შეიძლება მეტი ნაწილი იქნას გადმოსროლილი ამ მიმართულებით. Იგივე მცდელობა არის შუა აზიაში, ძალიან სერიოზული. Ახლა მით უმეტეს, იმიტომ რომ საერთოდ უნდა ხუთივე შუა აზიის, ცენტრალური და შუა აზიის სახელმწიფო იზოლაციაში მოაქციონ რუსეთიდან, იგივე ხდება სამხრეთ კავკასიაში, ნუ უკრაინაში რაც ხდება. დაამარცხნეთ, კი ბატონო, ჩვენ ვერც ხელს შეგიშლით და ბოდიში, მაგრამ ვერც ხელს შეგიწყობთ, იმიტომ რომ ჩვენ ამ ქვეყანაზე გვინდა ვიარსებოთ, ვიყოთ მეგობრები მეგობრებთან, ვიყოთ დისტანცირებული იმ ხალხთან, რომელებიც არ შეესაბამებიან ჩვენს შეხედულებათა სისტემას და ასე შემდეგ. ჩვენ არ გიშლით რუსების დამარცხებაში, დაამარცხეთ, კი ბატონო, ჩვენ ხო არ შეგვეკითხებით, მაგრამ რატომ გუტენით იქ, სადაც ჩვენი ადგილი არ არის? ჩვენ მიუმხრობლობის პოლიტიკა გვიდა, ხას უსვამ, საქართველოს ვერ მოძებნის იმაზე უკეთეს პოლიტიკას, ვიდრე არის მიუმხრობლობის პოლიტიკა. ჩვენ გვიდა ჩვენი სახელმწიფო, ჩვენ უნდა გვყავდეს საიმედო ხელისუფლება, ეს ხელისუფლება ღიად უნდა ესაუბრებოდეს მსოფლიოს მთავარ მოთამაშეებს, ჩვენ ვართ მიუმხრობლები. ნახეთ, როგორი გენიალური პოლიტიკა აირჩია გლობალურმა სამხრეთთან. ინდოეთი, მიმდებარე ქვეყნები, აფრიკის, ცენტრალური აფრიკის სახელმწიფო მიმდებარე ქვეყნები, ბრაზილია მიმდებარე ქვეყნები. თქვენ დაობ, ჩვენ არ ვერევით თქვენში. არც ერთი მხარე არა ვარ ჩვენ, არ მოყვებით ამაში, მაგრამ თანამშრომლობ თქვენთან და არ მოგწონს ძალიან ეს ყველაფერი. ამიტომ ეს სიტუაცია უნდა შეიცვალოს. Ეს სიტუაცია აუცილებლად შეიცვლება. Ის ახალი გეოპოლიტიკური ლანდშაფტი სულ მალე ჩამოყალიბდება, მაგრამ ამ ჩამოყალიბებას ვინ შეეწირება და ვინ არა, ამას გაზომავს იმ ხალხის უჭკუობის ხარისხი. თუ ჩვენ გვინდა უკრაინის მსგავსად, მე მეუბნებიან ახალგაზრდები, რომლებიც ძალიან იდეოლოგიით არიან დამახინჯებული, აბა რა ვქნათ, ეს ცუდ სიტყვას ამბობენ, რომ ესე იგი რა ჩავისვაროთ, რომ ესე იგი ომი თუ გინდა, თქვენ დედმა შვილებო და კაი დედმა მიშვილებო, გაუნათლებლები, მეცნიერება არა, ტექნიკა არა, სწავლობთ უნივერსიტეტებში, რომელიც მსოფლიოში 77 ადგილზეა, შეგიფასეს და გითხეს, ავტომატს მოკიდებ ხელს და თქვენ გონიათ ავტომატის დრო არის, რა ხდება? ის მაინც არ გაინტერესებს, თუ ელით როგორც ფეხბურთის მატჩია ვინ მოიგებს. ვინ მოიგებს? დღესაც თუ ვერ მიმხვდარ ხარ, თქვენ მართლა საცოდავი ხალხი ხარ და ამ სიტუაციაში ჩვენი ქვეყანა გავწიროთ, კიდე გეუბნებით, ეს არის არჩევანის საკითხი. მე თუ თავის მოკვლას გადავწყვეტ, თქვენ შეიძლება 5 ჯერ მომისწროთ და ჩამომხსნათ ტოკიდან, მაგრამ იმდენად გამჯდარი მაგ ძვალბილში ეს ყველაფერი, რომ დავიჭერ ერთ მომენტს და მაინც გავყოფ ყულში და გინდათ ასე?
გიბა თუ ეს არჩევანის საკითხია. ეს არ არის ვიღაცის საპატივცემულო და დასავლურ რომელია დასავლური ორიენტაცია. Თქვენ გონება დაბნელებულებო. Ვინ არის დასავლური ორიენტაცია? LGBT არის დასავლური კულტურის ნაწილი, დასავლური კულტურის შესახებ არაფერი არ გწოდნიათ. Arts dasavuri civilizații și să repară pe reacționia ta, ai trotskizmi, schvați trebuie, tkit, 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 ar merideba, ჩემი ქვეყნის თვალთახედვით ვისაუბრო, რაიმე არ არის სწორი, კი ბატონო, მძათავარ, ნებისმიერ აუდიტორიაში მივიდე. Მე შემოგთავაზეთ, ყველაზე, ყველაზე, მარტო მოვალ, არავითი არ მოვიყვან დაცვას და რაიმეს, მე თვითონ მოვალ, ხო? Მე ძალიან კარგად ვიცი, მე მაქვს გავლილი რაღაც ცხოვრება, რომელმაც ბევრი რამ მასწავლა, მე თვითონ სწავლობდი და ვცვლიდი ჩემთან. Ამიტომ თუ დღეს ვერაფერი ვერ გაგიგიათ, კი ბატონო, თქვენ ვერ გადაგაყოლებთ ამ ქვეყანას. Მაშინ კიდე გეუბნებით, საკმარისია ამ ხალხმა რა თქვენ სიუჟეტებში აჩვენეთ და გაიმარჯვეთ ქვეყანაში, იმაზე უფრო უარესი რამ მოხდება. Risi წარმოდგენა დღეს შეიძლება. Ამიტომ არ მგონია, რომ ქართველმა ეს გზა აირჩიოს. Კი ბატონო, მადლობა ბატონო გადაცემაში სტუმრობისთვის. Ჩვენ მეორე ბლოკში ვსაუბრობდით ანალიტიკოს თემურ გიორხელიძესთან ერთად, ალტერნატიული ხედვა ამით დასრულებულია. Მადლობას გიხდით, რომ გვიყურებდით. Მე პარასკევამდე გემშვიდობებით. Ნახვამდის.